გამარჯობა. ჩამოვედით ჩემო ლოგო, ეს არის ჩვენი ვლოგი. წამოდით ევროტურში ჩვენთან ერთად. მე, მარიამ, ელენე და ნატა ვართ. მაგათაც განახებთ ცოტა ხანში და ევროტურში მივდივართ. ეხლა მივხვდით ბუდაპეშტში, მერე გადავდივართ იქიდან ბრატისლავაში და მერე ვენაში, მერე ისევ ბუდაპეშტში, მერე კოპიტნაში ჩამოდივართ ქუთაისში. და აბა, დროებით. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ ეხლა გარევით ვართ, ვეწევით. მარიამ, რას ჭამ? ლობინოს. როგორია? ფასთან შედარებით ნორმალურია. რა გადაიხადე? ხუთი. მშვენიერი. ელენე. დიუტი ფრიში სად შესულიყავით თუ ყიდა გვის ყავა გვერდზე მგზავრმა ფიტქრა. გვერდზე მგზავრმა. რაო? მე ცხენიანი არა, ქარვიანი. მე ძალიან აი კმაყოფილი ვარ ჩემ პასკით, ამივეცი და შემოტოლა. რა იყიდე გითხარი? ჰა? რა იყიდე? და ახლიდან. ღე ლუღი ლუღი ლუღი. ლუღი თუ ლეღვი? რომელ ლუდი? შენ ძუძუებზე პირებ? ლუდი სტაროპრომელი. ნუ დიდად არ ვგიჟდები. 12 ლარამდე. მე so cheap აეროპორტია. ანუ ხო, აა მოკლედ მეგობრებო, ჩვენ ეხლა უკვე გეითში ვართ. ჰაი. ლაუნჯში ვიყავით და ახლა განახებთ ლაუნჯის სურათს. ხო, ვიდეო ვერ გადავიღეთ ლაუნჯში, იმიტომ რომ მე მაქვს. ვიდეო ლაუნჯში ვერ გადავიღეთ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო გვქონდა და ძალიან უცებ ვჭამეთ და უცებ ჩავტენეთ ჩანთაში რაღაცები. მარიამ, აბა გვითხარი შენ რა ჩანთაში შედებული? შვეფსი, ორი კოლა, ორი ლუდი და წყალი. მე მაქვს კოლა, ქადა, ჩურჩხელა. აა და კიდე კამერაში მიდევს ის რა ქვია, პასკა, კექსი, კექსი. მე მიდევს ერთი კოლა. რამე ხორგე სიამოვნებაა. ერთი კოლა. მე მიდევს ერთი კოლა, ერთი ქადა, ერთი ჩურჩხელები. ხო, ჩამოყურე ჩვენ თვითონ და ლიკარის მთა რატო არის? ხო და ესე. ჩემო ლოგო. მე ვარ ახლა კვანეთში. მოგესალმებით. უკვე ბუდაპეშტიდან არის დილის 7 საათი. ჩვენ არ გვიძინებია და ჩამოვედით. ძალიან კარგად მეძინა, მე მე არ იცის უბრალოდ. ქეთი ნანუსია მოიწყინა. ურიკაზე ზის და ელოდება როდის გადავიტანთ. ანუ ნატა ნატა აი მეგობრებო, უკვე ერთი საათი გავწელეთ აი არაფერში და ამასობაში სამმა ავტობუსმა გაგვასწრო და ნატოს გონია რომ შემდეგი აღარ მოდის აღარასდროს ხო ნატ? ერთი ავტობუსი არ ბრუნდება და მეორე კაცები არ ბრუნდებიან. ეს გამოთქმა არის, რომ არასდროს არ გაეკიდა ავტობუსს და კაცს, იმიტომ რომ სულ ჩამოივლის კიდევ ერთი. შორის 6 საათი დაგვრჩა მეგობრებო. 6 საათში შევალთ, რომ 2 საათში გამოვიდეთ უკან რატო შემიცა ამან და შეიყო და დაიტრიალა. რა გინდა? გავიგეთ. ანუ მე ნამყოფი ვარ და ვიცი. მაგრამ ანუ მე თავიდან მევიძახდი. თავიდან მევიძახდი რომ მეთქი ანუ ვენა მეთქი. ბუდაპეშტი არ არის იაფი. არ არის იაფი. ხალხიც აი ესეთები არიან. დემეტრე ჩაცმის სტილზე რა კომენტარს გაგვიკეთებდი? That's all. There is no comment. That's all. მერსი სულხანიშვილებითა გატანილი აქაურობა. No shorty, it's Beyonce. We gon' party like it's your birthday. We getting მოკლედ მეგობრებო, ჩვენ ვსინჯავთ ეხლა რაღაც რენდომ იაპონურ მაღაზიაში ნაკი რაღაცებს. მარიამმა იყიდა რა იყიდე რა არის? არ ვიცი, spicy chicken. Flavor, რა ვიცი რა არის. მიდი, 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 მიდი. ეს და ელენე უნდა გასინჯოს უბრალოდ. ხო, ხო, იქ რო უნდა ძალიან მიდი, უცებ, უცებ, უცებ. აი, ქალო, გავსინჯავო და თამაშ შემიჭამა ყველაფერი. რა იცი. რა მხელა? აი. კაკას მომიცი, ხორცი მთა რა არის? ახლა ეს ქართული აჰა. რა. არ შეიძლება ხო? ჭამე იმ თამაშ შეიძლება. მე არ მინდა. ჭამე, არა. იმ თამაშ შეიძლება. მე არა. ჭამე რა, აი. ოკეი. და რა თქმა უნდა არ წერია. გერმანულად. Alles was alles was du im Moment tust, bringt dir Gewinn. What you mean? დამაგრე. ცოტა მელე? და გვაქვს მესამე დუბაი შოკოლადი. იაპანური დუბაი შოკოლადი. და ეს ყველაფერი მგონი დაჯდა ალბათ 2 ევრო Oh, you will make it. რაო? You will make it. ეს ერთი ნატაკი. რა მე მაშინ გადავიხადეთ. ეს რაღაცა მომეწონა. მაგარი ყარნავი ალბათია, მაგრამ მომეწონა. აი ეს ეს გეუბნებოდით. ნუ არ აქვს ახლა გვაქვს დინერი. გამოსულები ვართ დილის 6 საათიდან გარეთ. ეს არის პირველი წესიერი საჭმელი, სადაც დღეს ვჭამთ გარდა Lidl-ის კრუასანისა. მე ვიყიდე შორტი, მარიამა ორი მაისური. და სახამად მივიდივართ ფართიზე და განვახებთ მერე ჩვენი ფართის ლუქს. Never gonna drink again. Never gonna smoke again. Never fucking up again. But you're in the same old sin. დემე, დემე, დემეტრე, დემე, დემე, დემე. რა გაცვიათ დღეს თქვენ? რა გაცვიათ? I'm wearing full Olivier Rousteing custom made. This is Olivier Rousteing for Givenchy. The inspiration was taken from his Met Gala look from 2019. This is so camp. You can You see look all the so details great. on here. And tonight is all about representing Olivier and his work and his dedication and his loyalty. So this is all about him. Okay. Thank you. Have a nice day, Thank you. Deme. Thank you. Bye, bye. ჩვენ ახლა ვართ მთაწმინდაზე. გაბრაზებული ვარ მართალია. რაღაცები შეთქა თავში და გაბრაზე თავში. მოკლედ ახლა ვართ იმაზე. ან მე ვარ დაზაგრულის სახეზე და გასაკვირს მაქვს წვერი. არ დავწვი. არა. ესე ჩავიხადათ. და ესეთ ხეთს ვუყურებთ. ნატალია ცალკე სანახავ. ისა? გადაუღე. ჩემა დებილი ხარ. ანუ გოგო მიდის გვერდზე და მე ნატას უღებდი. ნახე, ნახე ვიდეო, ნატას უღებ, ნახე ვიდეო. Okay, bye. მოდი. აუ. მოგესალმებით. არც უკვე ბრატისლავადან. ჩვენ ეხლა ჩამოვედით ბრატისლავაში, ბუდაპეშტში ვიყავით მხოლოდ ორი დღე. ეხლა ანუ ავტობუსის გაჩერება იყო მოლის პარკინგზე და ეგრევე მოლში ჩამოვედით და უკვე ვჭამთ. Obviously. And yeah, we are not that tired as we were in Budapest, like when we arrived. But it's hot, we are sleepy. We are also really hot, and that makes it even hotter. We're sweaty, juicy, curvy. So yeah. მარიამ, როგორ მოგწონს ბრატისლავა so far? ჯერ არ მინახავს, მაგრამ ანუ განწყობა ისეთი მაქვს რა, რომ აი კაი უნდა იყოს. ელენე, როგორ მოგწონს ბრატისლავა so far? ანუ მე ძალიან მიხარია, რომ ევროში ვხედავ ხო, ანუ და რო არ გიწევს? ო, 7000 ხუფ რამდენი ევროა? ძალიან იაფია, ანუ ჯერ რასაც ვუყურებ, ფასებს ძალიან იაფია. მასტიების არა, 20 ევრო გადავიხადე. 20 ევრო? კი. აი, ამან რა იყო? მე ავიღე ერთი ლაზანია, ერთი ლაზანია, ერთი პიცა და ერთი ლუდი. ხო, პატარა პიცა. ნატუ, შენ რას ვიტყვი? რა ვიცი, მე მომწონს აქაურობა ძალიან და ვიღებ დიდ პიცას და პატარა მაკარონს. მაკარონს? გაიგე, პატარა მაკარონსო. მეგობრებო, როგორც იცით, ახლა ჩამოვედით ჩვენ ბრატისლავაში, ნუ ეხლა მარტო ვარ, მაგრამ ჩვენ ვყოლვართ ბრატისლავაში. და ეხლა გამოვიდე მაღაზიაში, იმიტომ რომ მეთქი, რა ვიცი, სახის წყალი ვიღებ, არის რომ ყნის წყალი. ნაყინი გვინდოდა ცივი Red Bull-ი მინდა რაღაც და მოკლედ ოთხ Red Bull-ში, ექვს ნაყინში, ერთ პარკში და ერთ წყალში ხო გადავხიდე 12 ევრო. და აქ კიდე ყველა სიგიჟე ის არის, რომ წყალი დღიდან 2.37 ცენტი და პარკიც დღიდან 2.37 ცენტი, like გამოვედით. გაგვიწვიმდა როგორც ნახეთ წინა ვიდეოში, მაგრამ თორდე შეგიძლიათ იხილოთ, ჰაილაითში დავამატებ ბრატისლავა. Instagram-ი არის ნანუნატა. Happy Pride Month to all the faggots. Bless your hearts. მანუალზე მანუალ. ახ, ახ, ახ. მეგობრებო, ჩვენ ეხლა მივდივართ ვენაში. ავტობუსს გადავდივართ. ეხლა ვართ საზღვარზე. მე სახლში დამრჩა პასპორტი და ძალიან დიდი ოღონდ ჩამოვედით მთელი თვეფი, აი გავკივი ვარ პასპორტები ატარეთ თან თქო. და ეხლა ვარ საზღვარზე და ვიყურები აქეთ-იქით. იმედი მაქვს არ მომიწევს აქედან გაბრუნება სახლში. Hi guys. So today we are at my place. So come along and I'll show you all how gorgeous my house is. So I would like to show you guys the garden. It's like my favorite place on earth. Like I love it. All the sculptures are made exclusively in Thailand. There's this one guy who creates these beautiful pieces, and I just have to have his pieces in my home. Like I just had to have them, and I'm really in love with this. Like look at the place. Like this is my house, but I don't stay in that because I like to, work from other places and make it my view. So yeah, you can see all the people walking around because I'm not happy place right now. 'Cause I cannot spend my days here, and I don't want to be alone and catch ghosts or diseases or something. So yeah, they are just peasants walking around, broke losers. So yeah, this is my property. I want to show you this small statues. They were discovered in ruins of old Greece, like this one. This is girl, and we found her, and we renovated her, and yeah, she's perfect. And I love me some good catwalk. So sometimes I like plain and sometimes I like stairs, but today I feel like this. 1, 2, 3, 4. Dun, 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 dun. So yeah, that's my house. Thank you all so much for watching. Bye. მეგობრებო, მოყოწიეთ ამ სვერი. ეხლა ჩვენ როგორც ვიცით ვართ ვენაში და წეღან მე და ირენე ისე სავდით ღვინოს და რაღაცა ვცდილობდით და წერს მარიამი, წერს მარიამი, რეკორდს თორე სურათს. მეთქი, ოკეი, მიყვარს მე რეკორდს თორები და სულ დავჯერ ხოლმე რა, უცხოეთში, მაგრამ ძირითადად აი 99.099% მე რაც მინდა არ არის ხოლმე არაფერი. არასდროს. ბიონსეს ან მარტო ერთი ის აქვს, ან ვაფშე არ აქვს, შემიძლია გადავჭამ. მაგრამ კაი, მეთქი გავიჩერინებ თქო რა, ჩემი რა მიდის თქო. იქნება იყოს რამე თქო. მივედი. Cowboy got her, cowboy got her. ეს ღირდა 19 ევრო და When we drive in the car, I'm your baby. And fucking Addison Rae. ეს ღირდა 20 ევრო. Best money I've ever spent. როგორ შეხვიდით? ახლა ვიდა მე unboxings. კაუბოი კარტერი. 20 ევრო. ამის არის ყოველთვის ჩემი ჯოჯოხეთი. არ მინდა. რო შევედი მაღაზიაში, იმას მithის. არ მიშოვი, მე 2 წუთი მინდა ზუსტად. აი, ვიცი რაც მინდა ზუსტად 2 წუთი მინდა და კაი შემოდივა. ვიკეტებითო. აა. აი, შე ბოზო ქალა. შეხედე, გამოიხედე. ბოზი ქალი ეს. No way. უფრო მეტად როგორც მესაჯი იყო შენ რაც მინდა, არა უშავს. არა უშავს. შევერთება ჩემს იგივე კოლექციას და მეორე. When you drive in your car, I'm your baby. Losing all my innocence in the backseat. ჯერ შორე შევეხე 40 ევრო. აუ, 1 0 something. Pocket full of sunshine, pocket full of steam, say it. კარგი, რა არის? აი ბოზი ქალი ვინ არის? ხო, აი რა ლამაზია ის. ბოზი ქალი ვინ არის? აი ესე ჩემი ალბომ კავერად გავუშვა. ეს რა ლამაზია. შეიძლება? ეს იცი. არ მაჭერია. აი ესე თავის ბუტონები. ოკეი, როგორ ანუ ფინიშ. და შენ დამწერე მეციან, ერთი ამბავი. რა ამბავი? მეგობარი რო გაგვიქცა. დამბლარობს. მე ვაწყობ ეს როლს. დედოფალი. მანახე. რომელია დედოფალი? სწრაფად ველაპარაკო, ტელეფონი მაქვს 1%-ზე. ჩვენ ახლა ვართ ვენაში, ავტობუსის სადგურზე. მოვედით ნახევარი საათით ადრე. შენ ეს ერთი 50 წუთით ადრე ტაქსით. ტაქსით მოვედით. გავისეირნით აქეთ იქით. აქ დავსხედით. მერე მე მომინდა მაღაზია, იმიტომ რომ აქ აპარატში იყო ბანძი წყალი 4 ევრო. მეთქი 4 ევროს არ გადავიხდი მე წყალში. წავედი ვეძებე მაღაზია, ძებნებს ვიპოვე მაღაზია, მოვედი ამათა, მეთქი ხალხო იქაა მაღაზია წამოდით თქო. ავტობუსი გადის 12-ის 20 წუთზე. 20 წუთზე გადის ავტობუსი და ეს 11 წუთზე მოვედი დაახლოებით 12 წუთზე. წავედი თქო, ნატა გამომყვა. ერენეც მოდიოდა, მერე გაბრუნდა. არა, მე გავბრუნდი, იმიტომ რომ მე ვხვდი რომ ანუ ნატამ ისე დაიკივლა რომ აუ ესო შორს არისო, ანუ აღარ გავუყევი, მე ვხვდი რომ შორს. შენ თუ გონია მე ბოლომდე გამოვყევი. გზაში, ანუ როგორ ვირბინე, კითხე როგორ ვირბინე. და უცებ მოვდივართ, ნატას მარტო თვალებზე კი არ უჭირს, თურმე ყურშიც უჭირს, იმიტომ რომ როგორც მან ნატა მითხრა, ერენემ მითხრა, რომ სადაც ვიყავითო იქ ვართ ისევო. სადაც ვისხედით იმის წინო მივედით და ეგრეთ ბერლინიო მეუბნება და. არა, მე მივწერე. ელენე მიწერა საიდან შემოვიდითო, მანდ პირდაპირ ვდგავართო. 15 წუთზე მე ვწერე და მერე რომ მოვძებნე ავტობუსი, ვუთხარი რომ საიდან ჩამოვედით, პირდაპირ წავადი, ან სწრაფად მოყევი, გაითიშება ტელეფონი. და დაგვინახავდნენ და მოვედით, ჩვენ ვეძებეთ ავტობუსი, ვერ ვნახეთ. Meanwhile, ანუ წარმოგიდგენთ, მე და მარიამი, ანუ ყველას ბილეთი მე მაქვს და ვეუბნები, რომ ანუ მეთქი აი ბილეთებს ვეძებთ ხო და ანუ ეს ფეხი ავტობუსზე მიდევს რო ანუ არ ჩაკეტონ. არ ჩაკეტონ თუ რაღაც და 20 წუთი როგორც კი გახდა, ანუ მეო ვერავის ვერ დაველოდებია და კარი დაკეტა. უღრიალა და დაკეტა. უღრიალა რა მაგრა გვაგ. მოვედით მე და ნატა. მძიმე წლებით. რას გვეხადავებ? სად არის? სად არის? რას გვეხადავებ? მე მართლა მეგონა. ყველაფერს გაცნობ. ერთი არ აქცდეს უკან შენ. ხო, არ აქცდება თელი. ნატას არ აცდა წეღან ვენაში. ხო და მოვედით. გვეგონა გვეხადავენ პროსტა ავტობუსს არ მოწევენ ერთ ღერს ხო და თურმე მართლა წავიდა. მერე მოძებნეთ ალტერნატივები. რაღაც ერთ ნახევარ საათს მერე ძლივს ვიყიდეთ ბილეთი და მე უცებ ჯიბეში ვიყოფ ხო მამეს ორი ბილეთი და მიდევს მარტო ერთი ბილეთი. ერთი ბილეთი მიდევს მარტო მეთქი ვაიმე ჩემი ან ელენეს ბილეთი დავკარგე. ამას ელენეს ვერ გავიყვანე მარიამ. სად ვართ? ბრატისლავაში ვართ. ღამის 3 წუთზე პირველი საათი მოგივართ. ანუ ნახა მაღაზია. ამობრუნდა არა, მაღლა ვიყავი ასული, ვიღაცა მიყალექა, მithra yes, top left. არა, მე Gas station. მე ჩვენ კიდე აქ ვართ მეგობრებო. მე ვიყიდე ჟაკეტი, განახებთ ახლა. Fuck. ძალიან საყვარელი ჟაკეტი მე არის. 10 ევრო ყიდა. შენ ბოლო 10 ევრო ყიდა ჟაკეტი ხო? ორ წუთში მოდის მარიამი. უჭირავს ესეთი ჟაკეტი ზუსტად ხელებში. იმენა ესეთი. და ასევე კიდე მაიკა. თეთრი მაიკა, ლურჯი, აი ამის და ამის. მე როგორ იცი? დავიწყე ვლოგი? დაიწყო მარიამ ვლოგის გადაღება. მაგათ არ იცი, მე სამი წელია ვლოგებს აქტიურად ვიღებ. არ იცი. დავდე ვენიდან ცალკე პოსტი? მოთხრა მარიამმა, you perform, მოთხრა, you stole my fucking wedding country and my wedding performer. But I'm still stealing her Dolce Vita lifestyle. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ ახლა ვართ ბუდაპეშტის აეროპორტში. ლაუნჯში შემოვედით ქვიოდა და დასვენება გვინდა და შემოვედით მიდან ლაუნჯში. ნატა და მარიამი გარეთ არიან ღარიბები. ანუ მოსვლა გადასვლა? ხო და სასანტყლებო ლაუნჯია. აი იმენა კიდე არ ფულს ჭამე. ამაში ვიყავდი და მეტად. ავღაცა პრემიუმში და არა პლატინუმში. არა. ანუ სწორი ვიყავ. ხო და ახლა სხვა გვინდა გადასვლა და გეტყვით ასე დავთ. ნანა. ჩამოვაჯვით თბილისში. განახსნათ კადრებს ახლა გზიდან. Excuse me, I love you. Who starts a conversation like that? Nobody but I do. გაუქვევგულია ეგლესიო. და 14 სამუშაო დღეში ორ დრეფანსო. No, this one is 4 hours per. გაუქვევგულიაო რეისიო და 114 სამუშაო დღეში ელოდეთო. ფულს უკანო. კაი ხარ, იგებ. ესეთი იყო ჩვენი ტრიპი. ძალიან გავერთე, ძალიან დავიღალეთ, ძალიან ბევრი დაგვეხარჯა. დამეხარჯა კი არა ძმა, რა ვიცი. მე რაც არ მქონდა ისიც დავხარჯე, ოღონდ მართლა. მაგდენიც არა. თვისობა. მადლობა ყურებისთვის და აბა. ანუ ის საჩუქრებიც არ მიყიდი, არაფერი არ მიყიდია და სად წავიდა ფული მაგას ვერ. ანუ არავის არ გვიყიდია საჩუქრები, ელენეს არ. This bitch. აი, bye. შემდეგ ვიდეომდე. გიღაწევე, ამ.